Ახლა კი სტუდიაში იაგო ხუჩია გვერდდება, რომელსაც ასევე სურს ომბუდსმენობა. Მადლობა, ბატონო იაგო, რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში და პასუხობთ ფორმულას კითხვებს. Მადლობა, მოწვევისთვის. Საპარლამენტო ტრიბუნიდან გავიგეთ, რომ თქვენ სურთ სახალხო დამცველის პოზიციაზე თქვენი კანდიდატურის წარდგენა. Რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? Თქვენთვის პარლამენტის დეპუტატობა აღარ არის საინტერესო. Parlamentul deputatoba s-a interesat baza arării. Ce mi-a zis, ce n-a făcut irdeba, pe urmă tema asta, dacă aș fi revolut, consensus. Consensus e maciori sa hodam celis candidat, dacă aș fi revolut. Merea sa cucurep. Este proces, iar mi dis consensus se vis gzit, da, ce politico se vis, sa ce arcem sa hodam celis. Ce mi-a zis, ce mi-a zis, dacă aș fi revolut, e tre, cu eu aseti consensus, e ruce sa procuror, sa ce o să eurat, am irci este, pact obrivat, cu el la partii, am garda europeli socialiste, visam, haridam gira. Mă picro plaseti consensus s-a adgili și eleba i-o zda, am adrăulat, coniaro, esari da gasna erat, ce întuisat s-a șua leba, im halfistui s-a măsat s-a gasna erat, ce ule bruat cu esmi, s-a gost tradițiulat esmo dat upleve bizdat sua, a ies ideea gavaș gerotro, adamia nebiari antarnas sore bida, ar și eleba mati da opa, raime nișnit, ikneba es sexualuri, genderul nișan, ikneba es etnicul, tu ase și religiul, tu ase și emdec. Rom adamia ne adamia ne iada, ne bismir adamia ze, cala doba are da ușubel. Ai, ce nu gândea am idei izgajgereba, dar da, magalitat imit sau upleva de tatuis im teoriis, ca gzeleba, rogorit, ca cam de o să hodam, să știa romelic, genderul identobaz, da, ta si surele zgulismos. Asta e ce am picrop trom. Arut să aflu damsul de institut, iar unde ai fost mimo bneuli cu el la persida cu el gani, mi-te ro, își aflu să se marto zarconi spiro, bepsit xadia cu el la problema sau ermu aguarips. Da, picropros, acest institut unde concentrerdes clienat cu el azi am nișulan problema zero, vreți să am cu el nașia, dar mi-e nepsat cu heptesari, marto să julebi sistemul, da, dar mi-e nesiheși dacer, anu. Să aflu damsul de cu el la persida cu moi, kida, vera persoa ermu astrep, sunt agram. Erti tema, romil, să dam nis tapat imrevas, tavi sublebi să aflu ta seheba. Atimre, psiheșim, și doma, da, minus seheba, da, imis garcevas. Vin ratozis psiheși, dar am de nețamart lenia unde aici de stoara. Esbunia, da, ni se te amut concretul, amut sana, romlis, camut smo vidit, avis roze politica și mi-to rome politica și imis gamuaro, marta julebi sistema și musa martlobi sa șoaleba, urot arm condam sistema și da, ahla, mi-da rog, asta e gamut sorde. Ai escadet scotele, bet, când spontan urat mire, tu condat, igive consultație, magate, scoa politicul, ci cu peptan, pune vreo albot consultație, bi partii și gnit, că e knebodat, magram, scoa politicul, ci cu peptan, când tu ara mola pare că bam, hrei tu es mati stiu preziție, cot cu anim hrei dan gans hadeba. Es ar girci zgada zgada ileba, ce ne-ar tabluat mi-o gete zgada zgada ileba, es ar copila ce mi-i tau ochi, fili suru ilian ase șemdec, ce mi-o gace nero, es ar politicul ase ori gada zgada ileba, da, ce ne bi sfer șem tava și valde bule bi vart, am șer ce vis procesit, mai ins vila para cotimaze, rat ar mogi genia, ce se pocași sa ha ho dam ce lipsa var sa kmianubat. Da, tu ha ak am procesi gaj gerdes imis radical urat sa cinam de goazri, asa ca ce nu ismen dit cu ence terșir. Mi-ar ceavere politica și dar a persoană să pini, chit mengoni ales politicul tanam de oba, ta ce în politicul tanam de obispir, să Constituția și ea mititebuli, ce am uvar tuit, ragați n-ai dat politicul ei, politica de sau bris supleba, că smita nu. Ișel va aricos partiul politic, este nații lui Magram, sau hodam cel lucru și el va politicul ei, jos. Parlamentul este mier danișul, politicul se mier danișul, pili, romi, mați sistemizat, dobizgam, da, e ceva sa damian. Am dat meu picro pro, politica ce mu satania, sa hodam cel și fizicul ce mu satania, dar mi-a dat hiad de damian. Nu este așa, nu vom jari așa, mtu așa, politica ce mu tandelia, tavati șartulia, politicul proces, și rogor să mas cartul eu să ne bam. Ara, ici trebuie mas cartul eu să ne bam, imas că era vreo politicul proces și e cartul în hod, mas abralbe nacobas. Rața arasorie, într-o თქვენ იცით რომ ქართულმა ოცნებამ აირჩია ხაბატოვი მომჯარია და ამაზე ეს შეცდომას აღარ დავუშვებ. Არა, ჩემი აზრით ეს არ არის შეცდომა და ეს არ მე არ მინდა არასწორად გაიგოს მაყურებელმა. Ამაზე უკეთეს ახოდამცოს ვერ ინატრებდა ქართული ოცნება, ამაზე კომპრომეტირებულს და ამაზე ისეც რომლის სიტყვასაც არნარი ფასი საქართველოს მოსახლეობისთვის არ გააჩნია. Ეს ოცნებაა მათი და ფიზიკურად ვითომ ამ ბრძოლის ფარგლებში რომ თვითონ არ შეეძილოთ ამ ენჯეოშნიკებთან და რაღაცათან ურთიერთობა თვითონ უწევენ, უჭერენ ხარს უფლება დაცვის ენჯეოშნიკურ გაგებას, ამ იმას იდენტობის პოლიტიკას და ასე შემდეგ და მე მინდა რომ ეს დამთავრდეს, ან თუ არ დამთავრდება საზოგადოებისთვის ნათელი გახდეს რომ სწორედ ხელისუფლება ამ სიგიჟეების ხარდამჭერი, მე თითქოს აგინებს რაღაც თვალსაზრისით გაუბრაზდება მოჩვენებითად მისივე არჩეულ სახალხო დამცველს და აგინებს იმ პოლიტიკას რომელიც იცის რომ ქართული ხალხისთვისაც მიუღებელია, მაგრამ მე დავნიშნე ეს სახალხო დამცველები ახლაც ხო სინამდვილეში ასე მიდის შერჩევის პროცესი რომ იგივენაირს ვეძებთ, გეგონება ეს წინა კარგი იყო. Მაყურებელი
მოყურებას უფრო კარგად რომ ჩამოუყალიბოთ თქვენზე პოზიცია, ამჯერად როგორც ომბუდსმენობის კანდიდატზე, თქვენ ახსენეთ საპროკურორო საბჭო თვალწვდები მიმდინარე წლის 13 აპრილს დაენიშნეთ ამ პოზიციაზე, რომ გითხრათ აი საპროკურორო საბჭო როდესაც იკრიბება, რა თემებზე მსჯელობთ ან თქვენ რა წვლილი შეგაქვთ? საინტერესო ის, რომ საპროკურორო საბჭო ფაქტობრივად არ შეკრებილა მას შემდეგ, რაც მე ამირჩიეს. ერთადერთხელ ვიყავი უბრალოდ ამ თემასთან დაკავშირებით შეხვედრაზე, რომელიც სულ სხვა თემას ეხებოდა, უბრალოდ სამეგრელოში დანაშაულის სტატისტიკას. მეტი უბრალოდ შეხებაც არ მქონია ამ საბჭოსთან, რაც ავტომატურად აჩვენებს იმას, რომ არსებულ აწმყოში ამ საბჭოს რეალური მნიშვნელობა მაინც და მაინც დიდად არ გააჩნია, თუმცა ორშაბათიდან რაღაც კონფერენციები გეგმება და ვაპირებ მონაწილეობის მიღებას. შესაბამისად ადამიანებს ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას მიუაწვდით. ერთადერთი უბრალოდ ამ წუთას მე რასაც საპროკურორო საბჭოში ვცდილობ რომ გავაკეთო, არის რომ უბრალოდ გავიგო ფიზიკურად რა დანაშაულის წინააღმდეგ არსებობს შეურიგებელი ბრძოლა. მაგალითად, იცოდით თუ არა თქვენ, რომ ახლა ამ წუთას ჩვენი მართლმსაჯულების სისტემა თავარ ბოროტმოქმედად და ტყვედ, ასევე ჩემი აზრით NGO-შნიკებთან შეთანხმებით, გამოყვანილი აქვს არა კორუფციის ან ქურდობის ან მკვლელობის შემთხვევები, არამედ ოჯახური ძალადობის შემთხვევები. და ფაქტობრივად თუ შეიძლება გაასმაგებულიც კი იყოს სტატისტიკაც ადამიანებით ციხეში ამასთან დაკავშირებით და ფაქტობრივად ჩემი აზრით არსებობს საცაკვირველია შემთხვევები, როდესაც ოჯახური ძალადობა ის არაფრით სხვა ძალადობისგან არ გამოირჩევა და ადამიანები ციხეში უნდა იჯდნენ, მაგრამ ამას ის განასხვავებს ამ ბოლო პერიოდის პოლიტიკას ის, რომ აი შერიგებაც კი ოჯახის წევრებს შორის არ არის გათავისუფლების საფუძველი ციხიდან და კიდევ უფრო მეტად კაცრდება ეს პოლიტიკა კონკრეტულად. მე ამას ვეწინააღმდეგები. მე არ მგონია, რომ ეს იყოს თავარი გამოწვევა ამ წუთას ჩვენი მართლმსაჯულების სისტემის. ასევე მაგალითად ვიცით, რომ ბევრი საქმეები აღძრული 273 მუხთან დაკავშირებით, ანუ კანაფის ან კულტივაცია ან შენახვან რაღაცასთან დაკავშირებით, რომელიც საერთოდ ლეგალურია. მე ამ წუთას იქ არ მაქვს ისეთი ძალაუფლება, რომ რაღაც საკითხები მოვაგვარო, თუ არ ჩავწვლით ინდივიდუალურ შემთხვევებს, როდესაც აი პირადად რასაც შეიძლება გავწვდე ფიზიკურად, რაც არ მინდა, იდეშეს არ არის სწორი მიმართულება. ამიტომ რაღაცნაირად ვცდილობ, თუ იქ დავრჩი და სხვაგან არ მომიწია წასვლა, ვცდილობ რაღაცნაირად, რომ აი კონკრეტული რაღაც ტიპის შეთანხმებასავით მქონდეს მართლმსაჯულების სისტემასთან, რომ აი დავასრულებ ასეს, რომ უბრალოდ შევძლო კონსულტაციის გაწევა თქვენთვის, აი რის გამო დაგიჭერენ და რის გამო არა. ერთი ძირი კანაფის გამო დაგიჭერენ, არ დაგიჭერენ, ჩამოგართავენ მართვის მოწმობას და გაჯარიმებენ. ანუ ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს, ეს დამოკიდებულია კონკრეტულ რაიონში პროკურორის ან მოსამართლის ხუშტურებზე. და აი ეს მინდა რაღაცნაირად დასტანდარტდეს, რომ აი რაზე ამ თემასთან დაკავშირებით მაინც გვიჭერენ თუ არ გვიჭერენ. და დანარჩენი ნახოთ, მაგრამ ერთი კაცი იქ არა აქვს ისეთი ძალაუფლება, რამე არსებითად შეცვალოს. იაგო, თქვენ ახსენეთ შეთანხმება, ვიცით რომ მართულმა გუნდმა მხარი დაგიჭირა, ხო, საპროკურორო საბჭოში შესაძლოა თქვენ რაღაც ისეთი პოზიციები შეჯერდეს და ამ შემთხვევაში უკვე ომბუდსმენობის კანდიდატთან დაკავშირებით თქვენი მისამართით იყოს ნდობა ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ. ჯერ ამის ნიშნები არ ჩანს, მაგრამ თუმცა მე მოუწოდებ ქართული ოცნების წევრებსაც და ოპოზიციის წევრებსაც, რომ იგივე გაიმეორონ. მე არ შევცრულ ვარ მარტის მერე, დაახლოებით ისე იგივე ადამიანი ვარ და რაღაც ალკეული დეპუტატების მხრიდან ხსმენია თუ არა პოზიცია მაგალითად ამ თემაზე. ვისაც მე ველაპარაკები, როგორც ძირითადად ოპოზიციას ველაპარაკე ამაზე ხელისუფლებაზე უფრო ნაკლებად, მაგრამ ოპოზიციის დეპუტატების განწყობა არის, რომ ხარს დამიჭერენ, ვინც მე ველაპარაკებ, რაღაც არის საერთოდ არ ველაპარაკება. ოპოზიციიდანაც დიახ და ხელისუფლების შეგეძლოთ რომელ პარტიაზე ამ შემთხვევაში? ყველა პარტიიდან, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობიდანაც. და შეიძლება მესამე სექტორს გაქვთ არა მოლოდინი, რომ ამ პროცესში თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციების მხარდაჭერას მოიპოვებთ? არა მგონია, იმიტომ რომ მაგათი მხარდაჭერა მე არასდროს არ მომიპოვებია. ეგენი სულ გვებრძოდნენ ჩვენ და სულ ცილისწამების კამპანია ქონდა ჩვენზე გაჩაღებული. თუმცა ამ ბოლო პერიოდის მოვლენებმა, ბოლო წლების განსაკუთრებით, მე მგონი კარგად გვაჩვენა თუ რა კატასტროფულ მდგომარეობაშია არასამთავრობო სექტორი. და მე მგონია, რომ შეიძლება მათი ფიქრონ იმაზე, რომ გამოსწორდნენ რაღაცნაირად. ეს არიან კატასტროფულ მდგომარეობაში. იმიტომ მათი რეპუტაცია უბრალოდ განადგურა მათმა ბოლო პერიოდის ნახევრად პოლიტიკურმა და თან არც ბოლომდე პოლიტიკურმა ნაბიჯებმა, საიდანაც ჩანს სურვილი პოლიტიკის, მაგრამ ჩანს ამავდროულად ამის არაღიარებაც. ითამაშა თუ არა დიდი როლი ამ პროცესში ხელისუფლების, თქვათ, პროპაგანდისტულმა მესიჯმა, რომ ისინი არიან პოლიტიკურ პროცესებში ჩართული, ეთხოვენ პოლიტიკურ, თქვათ, გადაწყვეტილებების მიღებას, გადადგომას მთავრობის და ასე შემდეგ? მთავრობის გადადგომა კატასტროფული მოთხოვნა იყო, ამას ნებისმიერი გამოიყენებდა. რას თქმა უნდა, ამას როგორც კი მე საერთოდ მეგონა, რომ ეს ქართულ ოცნებასთან შეთანხმებით დასახელდა ეს პირობა და ის ხალხი
რომელიც ამის ინიციატორი იყო და ძალიან ესუნდოდა მე ქართულ თემასთან შეკრული მგონია საერთოდ. Მაგრამ ზოგადად ეს ისო აპოლიტიკურობა რომ ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით და ჩვენ რაღაცა უფრო ზემოთ დგავართ და ასე შემდეგ. ეს თვითონ message box-ი მარტო ხელისუფლებისგან არ იყო, თვითონ რა სამთავრობო სექტორისგანაც იყო და მათთვისაც წამგებიანი იყო ეს, მათ ღიად უნდა ეთქვათ რომ ჩვენ რა ვქნათ ახლა, ჩვენ არ ვართ აქტიური პოლიტიკოსები, მაგრამ პოლიტიკაში მონაწილეობთ და რა პოლიტიკურ განცხადებებს გამოგვდის, როდესაც სასამართლოზე ამას ასევე როგორც ვიცით საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარეობს ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების პროცესი. Რამდენიმე დღის წინ ევროპარლამენტარები იყვნენ თბილისში, მათ ღიად თქვეს რომ და მოუწოდეს პოლიტიკურ ჯგუფებს ინკლუზიური პროცესისკენ რომ დაჯეგით ერთმა კიდასთან, რაღაც მისაუბრეთ ამაზე, იყოს ერთცოლოვნება, ფანჯარაღია არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Არერთი განცხადება და მოწოდება ამის შესახებ ჩვენ მოგისმენია, თუმცა ნახეთ რომ ოპოზიციის ცალკეული ნაწილი მესამე სექტორთან ერთად ალტერნატიულ პროცესს მიყვებოდა და შემუშავეს გარკვეული გეგმაც და ისინი ფიქრობენ რომ მიიღეს კომპრომისული ნაბიჯები, მიიღეს კომპრომისული გადაწყვეტილებები და მათი მხრიდან ეს თვითონ ფიქრობენ რომ ეს არის სწორი გადაწყვეტილება. Თქვენ რომ უთხრათ ფორმულას აუდიტორიას, რომ სამუშაო ჯგუფში ხართ ჩართული. ჩემი ჩვენ გვითხეს ევროპელებმა რომ არ შექმნათ ორი სამუშაო ჯგუფი, ყველანი ერთად მოგროვდითო და ერთად გააკეთეთ საქმე. ისე არ ჩაგეთვლება. აი თქვენ რომ სამუშაო ჯგუფში ხართ. მე ანუ მე ოპოზიციის სამუშაო ჯგუფში ფიზიკურად არ მეპატიჟებია. ოპოზიციის არა, ქართულ ამ შემთხვევაში ქართულ. ქართულ ცნება არა, ეს არის სამუშაო ჯგუფი 12 პუნქტის გეგმასთან შესრულებასთან დაკავშირებით, რომელიც შექმნა ქართულმა ოცნებამ, მაგრამ რომელსაც ახლა არიან ვაშაძის გარდა ყველა. Нацмод მაგალითად მაგალითად გეტყვით ახლა გეტყვით აი ბოლო შეხვედრას მოგიყვებით ჩემსას ამ ჯგუფთან დაკავშირებით რომელიც იყო ეს იყო სახო დამცველი შერჩევასთან დაკავშირებით ბატონ შალო პაპუაშვილთან სადაც შეხვედრაზე ვიყავით ხათუნა სამნიძე ლევან ბეჟაშვილი ნაციონალური მოძრაობიდან ევროპული კერა და ევროსოციების წარმომადგენელი ჯერი ყო ბატონ ევროპელი სოციალისტების წარმომადგენელი ისინი რა ქვია მოქალაქეების წარმომადგენელი მე და თამუნა კორძაია. თამუნა კორძაია გახარიას პარტიაც ლელოს წარმომადგენელიც ვიღაცა დათო უსუფაშვილი. შესაბამისად წარმოიდგინეთ, ერთადერთი პარტია არის ვაშაძე, რომელიც აქ არ არის. უბრალოდ ვიღაც მეგობრები მხატს არ უტეხავენ და იქაც დადიან. ესენი ჯოიშნიკები, აქაც დადიან, იქაც დადიან. ჩვენ ვინაიდან ვთვლით, რომ იქ აქაც სიარული და იქაც სიარული. უბრალოდ ქართული ოცნების ხელში კოზირია, რომელთაც გაგაკრიტიკებს და ეტყვის, რომ აი შენი სერიოზულობა ხო აქ გამოვლინდა, სინამდვილეში რასაპირებდი, რომ ვაშაძემ რაღაცა აიხირა და თქვენ იმას აყევით. და სინამდვილეში ეს პროცესი ჩაშალეთ. პროცესი, რომელიც შესრულება ქოცებს ჯერჯერობით საერთოდ არ უნდათ. მაგრამ საფუძველის კი არა აქ, რომ ჩვენ არ გვიდა დამიტოვშლით. არამედ აი ოპოზიცია, ნახეთ როგორი დესტრუქციულია. ნაცოდრამ ამას ნელ-ნელა მიხვდა და მათ წარმატებები დადიან ამ შეხვედრებზე. მაგრამ ამავდროულად რა ხდება ბატონო იეგო ამ შეხვედრებზე? ჩვენ ნახეთ გიორგი ვაშაძემ არაერთხელ თქვა, რომ მაგ უბრალოდ შალვა პაპუაშვილთან ყავის მის გამო ისინი მისვლას არაპირებენ, რადგან ეს პროცესი არის ფარსი და ასე შემდეგ. რეალურად აი ამ შეხვედრებზე იქ რა შევიან მეორე შეხვედრაზე? Ну, а вот нахет оппозиციის მოძრაობები დოკუმენტი არის გადამგდები პოლიტიკური პარტია, იქვე იშველიებენ 19 აპრილის შარმიშელის შეთანხმებას, ამბობენ რომ წარსული გამოცდილების კვალდა კვალდა წარსული გამოცდილების ფონზე მათ არ აქვთ მოლოდინი რომ ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულება სრულყოფილად მოხდება ჩვენს ქვეყანაში. აი თქვენ რა შეხვედრებზეც დადიხართ ან თქვენი თანაგუნდელები ამ აუდიენციაზე რა ხდება? ანუ ხელისუფლება მოდის გარკვეულ დათმობაზე, არ მოდის, იზიარებს უნეს პოზიციას, არ იზიარებს. უფრო შიდა სამზარეულო გვაინტერესებს, რა ხდება იმ ჯგუფებში? არაფერი განსაკუთრებული ჩემი აზრით, ხელისუფლება მოდის პოზიციებს აფიქსირებს, თავიანთი ნაშრომები მოაქვთ, რომელიც უფრო სკელტანიანია და უფრო ყურადღებით განხილული ვიდრე ოპოზიციის ნაშრომები, იმიტომ რომ ეს ფიზიკურად არაფერს არ წარმოადგენდა რაც ოპოზიციამ გამოაქვეყნა, თუმცა ოპოზიციის ნაშრომი იქნება თუ ხელისუფლების არც ერთს არ აქვს საერთო იმ 12 პუნქტის შესრულებასთან, რაც გვითხრეს ევროპელებმა, იმიტომ რომ იქ რაღაც კონკრეტული კონსენსუსები და რაღაცებია დათქმები გაკეთებული. თუ ამისკენ არ მიდიხარ, ესე იგი კი გასაგებია ვიღაცა უფრო მუყაითია შრომაში, მაგრამ სინამდვილეში იმისთვის რომ რაღაცა მოსახლეობა შეიყვანო შეცდომაში თითქოს რამეს აკეთებს. ამ თვალსაზრისით ეს ორივე პროცესი ასეთია ამ წუთას. და ესეთიც იქნება, სანამ არ გაერთიანდება. სანამ კონსენსუსი სწრაფო არ იქნება, ეს ასე იქნება. თუმცა ის რომ აქ ოპოზიცია ერთვება ნელა ამ პროცესში. ის რომ ჯერ, ანუ ჯერ ბოლომდე დაწურული ქართული ოცნების პოზიციაც არ არის და მე არ ველოდები ამას შემოდგომის ბოლომდე ამ პოზიციის დაწურვას. აგვისტოში მე ხო არ ველოდებოდი რომ ქართული ოცნება დადებდა ესეთ პირობას, რომელსაც ხელს მოაწერდა ყველა. ახლაც არ ველოდები, ახლაც უბრალოდ პროცესს უყურებ. ამ წუთას იმათაც იციან რომ მეც ვიცი რომ იქ არაფერი არ ხდება. და ისიც იციან რომ მე ამას თქვენთან საუბრობ. მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას რომ სიტუაცია შეიცვალოს და თუ რამე მოხდება ზოგადად ამ პროცესში, მაინც ამ კომისიაში მოხდება. და ვაშაძესაც იქ მოუწევს მოსვლა. თუ არ მოუწევს, დარჩება
არჩევა იქ როგორც არის. Მაგრამ დანარჩენი იქ ოპოზიციის უნდა სადაც სამი ინჟინერი და სამი პოზიციონერი დადის. Იქ რა კონსენსუსი უნდა იყოს? Ამ დოკუმენტით აცმა წარმოადგენს რა პერსპექტივა უნდა ქონდეს საერთოდ რამეს. Ან ზოგადად ეს რას ამ დოკუმენტის შესახმნათ ამდენი წვალება რა საჭირო იყო და ამ ინტერაქციის მოძრობა ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი მესამე სექტორის ჩართულობით სწორედ აი ამ მათმა შეიმუშავეს ეს. Არა, ჩემი აზრით თქვენ რო ეს პროცესი გენახათ, მე ხო ველაპარაკებოდი ამის ყველა მონაწილეს, როგორც ოპოზიციიდან ისე ინჟინერების წარმოადგენლებიდან. Ყველა უხალისო დადიოდა ამ შეხვედრებზე. Ყველას უბრალოდ ხო ხვდებით საქართველოს როგორც არის, რომ ვიღაცა რაღაცას ვიყო თქვენი აზრით. Დროის ხარჯვა კი არისო მხოლოდ საქმის გაფუჭება იყო. Დროის ხარჯვა არ არის მხოლოდ, დროის ხარჯ შენთვის ხარჯავდროს და არაფერს არ აფუჭებ. Მაგრამ საქმეს აფუჭებ სხვების ოპოზიციონერებს. Აი რატომ არ შეიძლება მაგალითად ბატონო იაგო რომ ალტერნატიული გეგმა წარადგინოს საკანონმდებლო ორგანოში გარკვეული ინიციატივები, მაგალითად დავით უშუფაშვილმა თქვა რომ ლელო მზადარის მაგალითად ხელისუფლების მიერ წარმოდგენილ რამდენიმე ინიციატივაზე საკანონმდებლო ცვლილებებზე მხარი დაუჭიროთ. Აი ამ შემთხვევაში რატომ არ შეიძლება ხელისუფლებამ გაიზიაროს იგივე თქვენ ინიციატივა? Ხო იქ უნდა მუშაობდე, ანუ შენ ხო ცალკე ხარ უნდა მუშაობდე. Მართლა მაგას რო ფიქრობდე რომ ხელისუფლება ესეთი ხალხი არ შეიძლება გაიზიაროს? Არ გაიზიარებს, შენ გეკრება ინიციატივები და ასე შემდეგ. Ამას ხო იქ უნდა აკეთებდე. სადაც აი თვითონ მთელი ევროპელები მოგიწოდებდნენ რომ შედითო. თან შედითო მოგიწოდებდნენ უხეშად, ჟარგონულად, დაგინებით. მეტი რა უნდა გითხრან? Და იქ არ შედიხარ. Და მე ეს მგონია ქართული ოცნების საქმე. ქართული ოცნების შეკვეთა მგონია ეს. Ან უბრალოდ არ ვიცი ახლა შეიძლება მართლა ვიღაცის უბრალოდ სასარგებლო იყო და ეს შეკვეთა არ იყოს, მაგრამ გამოიყურება როგორც შეკვეთა. Da, ერთი თემაც მინდა მოვასწრო რუსების მასობრივ შემოდინებასთან დაკავშირებით, მას შემდეგ რაც რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა გამოაცხადა მობილიზაცია ამ შემთხვევაში, ჩვენ ხედავთ მაგათად რა ხდება ლარზე, კილომეტრიანი რიგებია. თქვენი კოლეგები სხვადასხვა ოპოზიციური პარტიიდან საუბრობენ გარკვეულ გზებზე, როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა, უნდა იყოს თუ არა რაიმე ფილტრი, უნდა დაწესდეს თუ არა რაიმე რეგულაცია და ასე შემდეგ. თქვენი აზრით იგივე საბიზო რეჟიმის გამკაცრებასთან დაკავშირებით უნდა იყოს თუ არა გადაწყვეტილება მიღებული? Რა შეიძლება გაკეთდეს პროცესში, რომ არ დაზარალდეს კონკრეტული საკითხები, მაგალითად ჩვენ ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან გვესმის პოზიცია, რომ ტურისტული ნაკადი კარგია, ეკონომიკა კარგია და ჩვენ ვიღებთ ჩვენ ამ ადამიანებს თავისუფლად, მაგალითად ირაკლი ზარქვას ესეთი კომენტარი არსებობს არქივიდან რამდენიმე დღეში, ჩვენი ქვეყანა ესეთი მაგარი და ლამაზია, რომ დიდი ხანია ჩვენი ჩრდილოეთ მეზობლის მხრიდან რიგებით გასვეს ირაკლი ზარქვას განცხადება. თქვენი პოზიცია ამ თემაზე გვაინტერესებს. ჩვენი ქვეყანა მაგარი და ლამაზი რო ეს სხვა საკითხიას დისკუსიის ამწუთას მე მგონი რუსეთიდან აი რიგი როა შემოსული სამ ქვეყნის მშვენიერების დასათვალიერებლად არ მოდის. ის მოდის იმისთვის რომ პუტინის ტირანიას გადაურჩეს და გადაურჩეს იმას რომ ომი მოუწიოთ იძულებით ისეთ ხალხთან, ისეთი ომი რომელიც მათ არ მიაჩნიათ სამართლიანად და ფაქტობრივად აი ეს ადამიანები პუტინის ბრძანებას, პუტინის კანონმდებლობის მიხედვით ხდებიან დეზერტირები, რომ საქართველოში რაღაცნაირად შველანახონ. შველანახონი თვალსაზრისით რომ ან არიყვნენ განადგურებულები თვითონ ფიზიკურად ან მორალურად განადგურებული, როდესაც ადამიანს მოკლა არ გინდა და მაინც რო გიწევს ზალით. ამას რო გაურბის ადამიანი და შენს ქვეყანაში შემორბის, ის არ არის ტურისტი. ის არ შემოდის ლამაზი ქვეყნის სანახავად. ის მიდის მაგალითად საქართველოზე შეიძლება მართლა ამ თვალსაზრისით კითხები არ იყოს, მაგრამ მონღოლეთშიც ასეთი ამბავი ხდება. და თქვათ ახლა საქართველო და მონღოლეთი ერთნაირად ლამაზია და ამიტომ რუსი ხალხი ახლა მიეძალა სილამაზეების ნახვას, ეს არ არის სწორი. ის ხალხი უბრალოდ გაქცევა ცდილობს უსამართლო რეჟიმიდან. როგორც ჩვენ ცდილობდით საბჭოთა კავშირიდან გაქცევას. გადაწყვეტილებას, კონკრეტულ გადაწყვეტილებას იგივე რეგულაციებთან დაკავშირებით, რა ტიპის გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს ხელისუფლებამ პროცესში? კარები უნდა გავხსნათ. ხალხი, რომელიც გაურბის ტირანიას, უნდა შემოუშვათ. ისევე როგორც ჩვენთვის იქნებოდა სამართლიანი, როცა საბჭოთა კავშირიდან გავრბოდით, იმ ქვეყანას, რომელსაც საზღვართანაც მივადგებოდით, ჩვენთვის საზღვარი გაიხსნა. ხელისუფლება რამდენად აცნობიერებს რისკს პროცესში? ხო შეიძლება მაგალითად რაღაც ისეთი ჯგუფები შემოვიდნენ საქართველოში, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის იყოს დამაზიანებელი და ასე შემდეგ. ანუ თქვენი აზრით ხელისუფლება დღეს რაღაც პროვოკაციების მოსაწყობი. პროვოკაციების მოწყობის მეტი რა ეყოლება რუსებს აქ ისედაც უკვე შემოსული. მაგას ხო არნერ შინარსი არ გააჩნია. სინამდვილეში ასეთი რეგულირებით პროვოკატორებსგან კი არ ვიცავთ ქვეყანას, არამედ იმ ხალხს, რომელსაც მართლა გაქცევა უნდა და თუ რამე ფილტრი არსებობს, ხა ხადი ასეთიც იქნება ადამიანის და ისეთიც, მაგრამ თუ რამე ფილტრი არსებობს, ეს ხო ეს ადამიანები ხო ყველაზე მეტად ემიჯნებიან პუტინურ პოლიტიკას უკრაინაში შეჭრის შესახებ, მინიმუმ ყველაფერს თავი დავანებოთ. შესაბამისად ამ ხალხს ვამბობ, რომ არ შემოუშვათ ეს ხალხი ისევ დაუბრუნდათ უკან პუტინს, რომ მან ომში წაასხას.
ეს მე მგონი არც უკრაინისთვის არ არის მეგობრული საქციელი, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ადამიანი რო გარბის, ჩვენ უკან აბრუნებდა ის იზოლებით რო უკრაინაში ომში ვიყავთ. ე ამით ხო მეგობარს არ ეხმარები და თუ უკრაინის მხარდამჭერი და გულშემატკივარი ხარ, უკრაინის გულშემატკივრის პოზიციიდან ასეთი ტიპის საუბარი ჩემი აზრით ლოგიკას მოკლებულია. ჩვენ პირიქით თუ უკრაინის გულშემატკივარი ხარ, უნდა ამბობდე რომ ყველა რომელიც რუსეთთან საზღვართან არის ომი არ უნდა და გამოექცა ომს, შემოუშვათ და ამით დავეხმაროთ თუნდაც უკრაინას.